Mă găseam pe ce mă mego prebo. Aros arhis tumrebo, aros arhis camom cerebo. Ce mi-am pot pe pit aros arhis, mi-e dat quen. Dat quen tu is gai șliba, gei no sinis taro, talba tu cu hutebit, rasta ne gau și rebit visa obrept. Rat cum am da urtier tobaze. Gaur cu aveli urtier toba, urtier toba că itchvis nici ne pit. Raunda, ristvis arit quentan, ragus gadat spateli, ragus gulși. Vinhart quen mistvis, Раз пикропс თქვენზე, რამდენად პატივს გცემთ გულში და რაც თქვენ არიცით კიდევ ბევრი რამე, ნახოთ, ვკითხოთ ტაროს პასუხები. Რა პასუხები აქვს ამ ყველაფერზე ტაროს, ხო? საინტერესოა რა, რაც უნდა იცოდეთ და ამ დროს არიცით. Გაქვთ ურთიერთობა ადამიანთან და არიცით რაღაც რაღაცეები. Თვალებში ნაცარს გაყრით. Გატყუებთ, შეიძლება, რა თქმა უნდა. Შეიძლება ერთგულიც არის. Ნახოთ. Ერთგულ და ორგულ პარტნიორებზე ვსაუბრობთ. Თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. Ტარო გაიშლება ორ ვარიანტად, პირველი და მეორე ვარიანტი. Ნახოთ. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვისაც აინტერესებს თუ დაალაგდება თუ არ დაალაგდება ბოლოს-ბოლოს თქვენი ურთიერთობა, ხო? Და ვნახოთ თუ ბედნიერად მიდის, მაშინ რამდენად არის პერსპექტივა დაუჯახების და ასე შემდეგ. Ნახოთ. Შეიძლება ერთი შეხედვით ბედნიერად მიდიოდეს ეს ურთიერთობა და თითქოს ორივეს უნდათ ერთმანეთი, მაგრამ მიდგება თუ არა საკითხი დაუჯახებაზე და გაოფიციალურობაზე, უკვე უკანიხევს რომელიღაცა მხარე. Აი, აქ უკვე აღარ არის სურვილი. Აქ რა სურვილზეა საუბარი საერთოდ? Ეს არის თვალთმაქცობა, მეტი არაფერი. Ხელის მოწერა და ჯვრის წერა, ეს არის ოფიციალური მხარე. Ეს არ უნდა აფრთხობდეს არც ერთს. Ხო, არც ერთს და არც მეორეს. Თუ რა თქმა უნდა, სერიოზული სურვილი და სერიოზულად გინდათ ერთმანეთთან ყოფნა, მაგრამ თუ არ გინდათ ერთმანეთთან ყოფნა, მაშინ რა თქმა უნდა, თქვენ არც ის გაოფიციალურება არ გინდათ და გარბი ხართ ასეთი ურთიერთობიდან. Ეს არის ერთგვარი ტესტი, ასე ვთქვათ, თუ გინდათ რომ გაიგოთ ადამიანს, უნდი ხართ თუ არა ნამდვილად. დაუსვით შეკითხვა, მოდი მოვაწეროთ ხელი, მოდი დავიწეროთ ჯვარი და ნახავთ თქვენ კილომეტრებზე გაიქცევა თქვენგან. Ან და ბანზე აგიგდებთ სიტყვას, ან არ მოგისმენთ, ან გადაგიდებთ ამ ლაპარაკს, მოდი რა ერთ თვეში ვილაპარაკოთ, მოდი ორ თვეში, მოდი ერთ წელიწადში და ასე შემდეგ. ასე გადის დრო, ძვირფასი დრო ჩემოკარგებოდა. Ძალიან მალე ვბერდებით, ძალიან მალე გადის დრო, ძალიან მალე გადის წლები. ხო, მოდით ნახოთ ახლა პირველი ვარიანტი თქვენთვის, თქვენი კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში თუ არის, რა თქმა უნდა. თქვენ და ის, როგორ ჩანს. თქვენ და ის, ეს არის ცხრიანის კვერთხები. ერთი შეხედვით თითქოს ყველაფერი კარგად ჩანს, მაგრამ ბოლომდე გაურკვეველია მაინც რაღაც რაღაცეები. აბა ნახოთ მეორე არკანიც ამოვიღოთ. თქვენ ამოხვედით აქ კვერთხების დედოფალი, რომელიც ბედნიერად გრძნობს ამ ურთიერთობაში თავს. თითქოს ბედნიერად გრძნობს თავს. აბა ვნახოთ თქვენს გვერდით ვინ ჩანს. თქვენს გვერდით ვინ ჩანს. აქ უკვე ამოვიდა ცხრიანის თასები. ეს უკვე არის ადამიანი, რომელიც ბოლომდე კმაყოფილი არ არის. არ არის ბოლომდე კმაყოფილი, უფრო მატერიალურად არის კმაყოფილი, მაგრამ რაც შეეხება პირად ურთიერთობას, აი აქ უკვე უკმაყოფილება. ხედავთ როგორ არის მოწყენილი, ნახეთ? Თუმცა არაფერი არ აკლია მატერიალური ფინანსური კეთილდღეობა. არაფერი. მაგრამ სიყვარული ურთიერთობაში რაღაც სრულყოფილება ეს ნამდვილად არის. არასრულყოფილება. ვნახოთ ახლა ის კონკრეტული პიროვნება რას ფიქრობს ამ ურთიერთობაზე. ცხრიანის ხმლები ამოვიდა. ცხრიანის ხმლები, ეს არის როგორი სიტუაცია, იცით რომ რაღაც გაურკვევლობიდან გამოხვალთ. ეს გაურკვევლობა დასრულდება აუცილებლად. თქვენ გაქვთ ახლა ამაზე ფიქრი და საუბარი. Მე არ ვიცი ვისთან საუბრობთ, ვისთან გაგაქვთ ეს თქვენი ასე ვთქვათ პირადი საკითხები და ვისთან განიხილავთ, მაგრამ არის საუბრები. საუბრები ტაროში არის ორი ერთნაირი არკანი, რო იცოდეთ. ორი ცხრიანი ამოვიდა.
საუბრებით თქვენს პირად საკითხებზე. Ნახოთ ახლა თქვენს პარტნიორზე. Შევეკითხოთ, რას ფიქრობს თქვენი პარტნიორი თქვენზე. Იმდენაროს პირველი ვარიანტის გაშლა. Რას ფიქრობს თქვენი პარტნიორის, ხო, თქვენი პარტნიორი რას ფიქრობს თქვენზე და ამ ურთიერთობაზე საერთოდ. Ამოვიღოთ ორი არკანი. Თქვენი პარტნიორი. Თქვენს პარტნიორს, მოდით, ეს ის პარტნიორი, რომელსაც უნდა დაუსვათ აი ესეთი შეკითხვა. Და ესეთი ტესტი უნდა ჩაუტაროთ. Გამოცდა, ასე ვთქვათ. Მოდი საყვარელო, ამდენი წელია, ამდენი თვეა, თუ რა ვიცი, როგორც გინდათ ისე უთხარით. Ამდენი ხანია ერთად ვართ. Ერთმანეთზე ვზრუნავთ. ერთმანეთის პრობლემებს ვიზიარებთ. Მოდი, ვიყოთ სულ ერთად. Მინდა მე შენგან ბავშვი, შვილები მინდა მყავდეს შენგან. Ну, თქვენი ენით უთხარით. Შენგან მინდა შვილები მყავდეს, მაგრამ ხელმოუწერავად და აი ასე არაოფიციალურად მე არ შემიძლია რა, არ შემიძლია ვერ გავაჩენ შვილებს, არა და მინდა ოჯახი. ოჯახი მინდა და რა ზრის ხარ შენ? აი ესე შეეკითხეთ. Რა პასუხს მიიღებთ აი ამ პიროვნებისგან? ეს პიროვნება აქ როგორც ჩანს, წინააღმდეგია ჯვრის წერის, ხელის მოწერის, გაჩვენოთ? Აი უკვე აქვე გაიშიფრა ეს პიროვნება, აქვე იშიფრება ეს პიროვნება. Კითხვის ნიშნები, რა თქმა უნდა, სადაც არის ახლა ეს ამ ურთიერთობაზე, ეს მათეხება, თორე ახლა ყველაზე კი არა. ვისაც სურს, მაგალითად, რომ გააოფიციალოს ეს ურთიერთობა, ეს მათზეა. პიროვნება, რომელსაც არ უნდა სერიოზულად ამ ურთიერთობაში ყოფნა, უნდა ისე, როგორც უნდა. Როცა უნდა, მაშინ უნდა. Აი ესე, მაგრამ ოჯახში რო იქნება, მაშინ სულ უნდა უნდოდეს, ხო? Აი ეს არ უნდა. უნდა წავა, უნდა მოვა, უნდა გაივლის ვიღაცასთან. თქვენ გინდა გიეჭვიანეთ, გინდა არა, თუ ცოლი იქნებით, მაშინ უკვე ცოლის სტატუსი გექნებათ, უფრო მეტი სიტყვის უფლება გექნებათ, მაგრამ ეს არ აწყობს ამ ადამიანს, რომ მეტი სიტყვის უფლება ქონდეთ თქვენ. მოკლედ თავის უფლება უნდა ამ ადამიანს. ეს იყო პირველი ვარიანტი, ჩემო კარგო. Tu gînat kide gavagrzelebt pirvel variants. Vnakhot ekhla am pirvel variantshi urtiertobis gagrzelebis perspektiva, rogor chans uakhloes momavalshi. Vnakhot. Shvidionis kvertkhebi, nu ak brzola giçevt tken ristvis itsit, rom tkeni gaitanot tkeni kitkva, nes tkeni survili, ai am გაოფიციალურებასთან დაკავშირებით. კი ბატონო, არის ეს ვარიანტიც, რომ თქვენი გაიტანოთ. მაგრამ როგორია, იცით, სულ უნდა ბრძოლაში იყოთ და სულ მორჩილებაში უნდა ყავდეთ ეს ადამიანი, აი ასე. თორე მიდრეკილება აქვს თქვენს პარტნიორს, რომ გაძვრეს, გამოძვრეს და უფრო მეტი თავისუფლება უნდა. Არის შანსი, რომ აქ მიაღწიოთ თქვენ ერთობას და დაოჯახებას. Არის შანსი. მაგრამ კიდევ გეუბნებით, თქვენ უნდა გაითავისოთ ის, რომ ეს პიროვნება ხშირად წარმოშობს ოჯახში საეჭვო, თუ როგორ გითხრათ, საეჭვიანოს, ასე ვთქვათ, საეჭვიანოს. Თუ თქვენ შეგიძლიათ, რომ შეეგუოთ ამ საკითხს და თუ თქვენ შეგიძლიათ, რომ თვალები დახუჭოთ, მაშინ კი ბატონო, იქნებით ერთად. მაგრამ თუ თქვენ ვერ შეეგუებით და თუ თქვენთვის წარმოუდგენელია ასეთი ქმარი, მაშინ გირჩევთ, რომ დაფიქრდეთ ამ ურთიერთობაზე. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, საუბრობთ ესე იგი ჯეინ ოსტინის ტაროზე საუბრებად და საუბრობთ ასე თემაზე, როცა კითხვის ნიშნებია. Ნახოთ, რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს თქვენ კონკრეტულ პიროვნებას, რამდენად არის ბედნიერების შანსი. ბედნიერების შანსი. ტაროს გაშლა ორ ვარიანტად. მეორე ვარიანტი. თქვენ და ის, როგორ ჩანხართ? თქვენ და ის, როგორ ჩანხართ? Აქ უკვე ძალიან კარგი რაღაცები ჩანს. თქვენ მონეტების დედოფალი და ათიანის გვერდხები. თქვენი მიზანი, თქვენი დასახული მიზანი ძალიან ინტელექტუალური ურთიერთობა, ძალიან მენტალურად განვითარებულია ორივე პიროვნება, ძალიან კარგი გაგება გაქვთ ერთმანეთთან და აბა ვნახოთ შემდეგ განვაგრძოთ მისი ინტერესი თქვენს მიმართ.
მისი ინტერესი, სხვათაშორის მისი ფიქრებია, მისი ფიქრები და მისი ოცნება რომ თქვენთან იყოს. Მისი ოცნება ეს. Აბა ვნახოთ თქვენი ოცნება რა არის მასთან დაკავშირებით. Თქვენი ოცნება რა არის დაკავშირებით. Თქვენ ეჭვიანობთ. Თქვენი ეჭვები ჩანს აქ. Თქვენი ეჭვები ჩანს ძალიან დიდი, რომ რაღაცნაირად არ გინდათ რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენგან. Რაღაცნაირად არენდობით, რატო? Ნახეთ. Ცოტა იყოს ფსიქოლოგიური პრობლემებია. Ემოციები. Emoțiuri ambebia, epusianis quertrebi. Cargi kneboda psiholog tanum gaiarot, eti consultația gai sau brot, aina hete spirovne bacian scuen zgurdi traga puța nervilo. Am gazi zgurdi kaliari bedinieri. Es gazi at cuen zgurdi. Ho, ciansak mesame pirovne bac. Romelit zanen ise ecteba rom ez bedinieri urtiersoba, ase vtkvat gagipuchot. Khutianis khmlebi chans. Ai nakhet diskomforts khnis es pirovneba, amitom am bedinier karg urtiertobaze chota isaubret tken sadakaloshi, kho? Adamianetan chota isaubret rom tsinaugdegobas ar shekhvdet. Shuris, tsqalkhvesha dinebebis sakhit. Debit cum răsăt svabob. Am temaze mecșirat că s-au obrăbit cum rogai tvali sino trotza bedniere ba modis. Sota iva paraket. Cunz bedniere baze. Ai nahet ce ancartase. Meor variante aris aseti. Gamartle ba moklet. Aris tkveni ecuebi rogot githarit da psihologtan gaiaret. Imit omrom es ecuebi tkven dagt anjavt. Am pirovne baze. Es pirovne ba imdenat gargia. Rom შეიძლება ითქვას რომ თქვენ არც გჯერათ რომ ის ფიქრობს თქვენზე სერიოზულად. Აი მე მგონი ეს არის მიზეზი. Იმდენად კარგია ეს პიროვნება. Მეც მომწონს ეს პიროვნება, ტაროში ყველაზე კარგი კაცია. Აი ეს. Მოკლედ ასე ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. Da miigit monatileoba taros gashlashi. Tkventvis gaishala Jane Austenis taro da ganvikhilet ori varianti urtiertobaze. Urtiertobaze, ertat qopnis perspektivaze, tkvens bedinierebaze da ase shemdeg. Gamoxadet tkveni madlireba, tkveni moçoneba videos kemo da like-et. Titeul tkveni like-i ari umnishnelovanesi tkventvis, chemtvis, tarosvis da taros arxis zarmateba ganvitarebistvis. Rați eheba matvisat smogesurovat personalul rataros gașla, șigidzliat damireko, damimesiđot, davt quattro sati, dat kventuis gavșalo, darot kventsave, șigidhuepset kventive, chartulobit. Am informații, tkveni knebit gaptkhilebuli, anu șei iaragebuli. Șigaxenet, chems telefonis numer 599, 577, 383, vimeureb 599, 577, 383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მოხდება ტაროს გაშლა თქვენთვის. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.